მოგესალმებით. ამ ვიდეოში განვიხილავთ დიალოგებს, რომლებიც ყოველდღიურ სიტუაციებში გამოგვადგება, თუმცა მანამდე მნიშვნელოვანი ინფორმაცია მინდა გითხრათ. ვაპირებთ HHA კურსის განმაქართულებას. HHA კურსი არის, ალბათ ვიცით, ალბათ ბევრს გაგიგიათ, არის ამერიკაში უცხოელების დატრენინგების საშუალება, სადაც ატრენინგებენ უცხოელებს იმ შემთხვევაში, თუ ისინი მუშაობას აპირებენ ოჯახებში, სადაც მოვლიან მოხუცებს. ასწავლიან რა დროს როგორ უნდა მოიქცნენ, როდესაც მოხუცს, ვთქვათ, რაიმე დასჭირდება, რაღაც ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნება, ყველანაირ სიტუაციას განიხილავენ და ასწავლიან ინგლისურ ენაზე. ვაპირებთ, რომ გავაკეთოთ პატარა ვიდეო კურსებიც, რომლებიც ჩვეულებრივად აქ YouTube-ზე დაიდება და იქნება უფასო და ასევე გვექნება კურსი, სადაც უშუალოდ ამ HHA კურსის შინაარსს და მასალას განვიხილავთ, გადმოვაქართულებთ და ვინც ინგლისური არ იცის და ქართველები ამას ამერიკაში გადიან, გაგიმარტივდებათ შესწავლა და შინაარსის გაგება. თვითონ ამ კურსის საფასური იქნება 150 დოლარი. თავად თქვენ რას ფიქრობთ ამ კურსთან დაკავშირებით და როგორ მოგწონთ ეს იდეა, დაგვიწერეთ კომენტარებში. ახლა კი გადავიდეთ გაკვეთილზე. ჩვენი გაკვეთილი იწყება ასეთი დიალოგით. როდესაც ორი უცხო ადამიანი პირველად შეხვდებიან ერთმანეთს. Hi. Hi. What is your name? Hi არის გამარჯობა. არაფორმალური გამარჯობა არის hi. What is your name? What is რა არის? Your არის შენი ან თქვენი, name სახელი. What is your name? გამარჯობა. რა არის შენი სახელი? ანუ რა გქვია? შემდეგ my name, my არის ჩემი, name არის სახელი. My name, ჩემი სახელი is არის ანა. ჩემი სახელი არის ანა, ანუ მე მქვია ანა. And you და შენ რა ქვია, ანუ ამას გულისხმობს. My name is Anna. And you, მე მქვია ანა, შენ I am Tom. I am Tom. მე ვარ ტომი. ანუ მე მქვია ტომი. Nice, nice to meet you. Nice to meet you. სასიამოვნოა შენი გაცნობა. Nice to meet you არის გადმოითარგმნება პირდაპირ ასე რომ სასიამოვნოა შენი გაცნობა. Nice to meet you. შემდეგ ამაზე ყოველთვის პასუხობთ ხოლმე რომ nice to meet you too. აი ბოლოში too-ს ვუმატებთ, რომ ჩემთვისაც სასიამოვნოა შენი გაცნობა. Nice to meet you too. სიტყვა სიტყვითაც გადაგითარგმნით. Nice არის რაღაცა სასიამოვნო, შესანიშნავი, ლამაზი. Nice, ანუ სასიამოვნო, to meet, რომ გაგიცნო, meet არის შეხვედრა, გაცნობა, you არის შენ და too არის ც ნაწილაკი, ანუ ჩემთვისაც სასიამოვნოა შენი გაცნობა. Where are you from? Where are you from? Where არის სად? ამ შემთხვევაში საიდან გვექნება, იმიტომ რომ from გვემატება. Where are you? საიდან ხარ? საიდან ხარ შენ? You არის შენ და are არის ხარ. Where are you from? საიდან ხარ, ანუ სადაური ხარ? შემდეგ I am from England. I am from England. მე ვარ ინგლისიდან. I am from England. And you? ნახეთ, I am, მე ვარ from England. ინგლანდიდან, ანუ ინგლისიდან ვარ. And you? და შენ, and არის და. I am from Georgia. I am for Georgia. ნახეთ, მე ვარ საქართველოდან. Do you live here? Do you live here? აქ ცხოვრობ? Do you არის შენ რაღაცას აკეთებ თუ არა? გააჩნია უკვე წინადადების ბოლოსკენ რას ვეკითხებით, ხო? Do you live here? Live არის ცხოვრება, here არის აქ. ცხოვრობ, შენ ცხოვრობ აქ? ანუ აქ ცხოვრობ? შემდეგ yes, I live in this city. Yes, I live in this city. დიახ, კი, I live, მე ვცხოვრობ, in არის ში, in this city. ამ ქალაქში. ანუ this არის ამ და city არის ქალაქი. და გამოდის in რომ წინ დაემატება, გამოდის ამ ქალაქში. მე ვცხოვრობ ამ ქალაქში. Where do you live? Where do you live? ნახეთ, სად ცხოვრობ? ანუ ეხლა ეკითხება შენ სად ცხოვრობ? Where do you live? სად ცხოვრობ შენ? I live near the park. I live near the park. მე ვცხოვრობ near არის ახლოს the park. პარკთან ახლოს. I live near the park. მე ვცხოვრობ პარკთან ახლოს. Do you like this cafe? Do you like მოგწონს თუ არა? Like არის მოწონება, this cafe. ეს კაფე. მე პარკთან ახლოს ვცხოვრობ, შენ მოგწონს ეს კაფე? Yes, it is very nice. Yes, კი, it is, ეს არის, very, very არის ძალიან, nice. Nice არის შესანიშნავი, ლამაზი. Yes, it is very nice. გამოდის, კი, ის ძალიან ლამაზია. Do you come here often? შენ come არის მოსვლა, here არის აქ და often არის ხშირად. და ვეკითხებით, აქ ხშირად მოდიხარ ხოლმე? Do you come here often? Do you come here often? ხშირად მოდიხარ ხოლმე აქ? და პასუხობს, Yes, I like their coffee. Yes, დიახ, კი. I like, მე მომწონს their არის მათი coffee. Coffee მივხვდით რომ არის ყავა. I like their coffee. კი, მათი ყავა მომწონს. გადავდივართ ეხლა შემდეგ დიალოგზე. ეს არის დიალოგი მაღაზიაში საყიდმების დროს. პირველი იწყება ასე: Excuse me, can you help me? Excuse me, უკაცრავად, ბოდიში. Can you help me? Can you არის შეგიძლია შენ დამეხმარო? Help არის დახმარება, me არის მე, ანუ დამეხმარო. შეგიძლია დამეხმარო? Of course, რა თქმა უნდა, of course არის რა თქმა უნდა. What do you need? What არის რა, do you ანუ შენ რა გჭირდება, ანუ რაში გჭირდება დახმარება. What do you need? Need არის საჭიროება. What do you need? I am looking for a blue dress. I am მე ვარ looking არის looking for არის ფრაზული ზმნა და არის რაღაცას როდესაც ეძებ. I am looking for a blue dress. A blue dress. Blue არის ლურჯი, dress არის კაბა. ანუ გამოდის, რომ მე ვეძებ ლურჯ კაბას. What size do you wear? What size do you wear? What არის რა, size არის ზომა. Size არის ზომა. Do you wear? რა ზომა და wear არის ტარება. ანუ როდესაც გაცვია რაღაცა. What size do you wear? ანუ რა ზომას ატარებთ? რა ზომა ხართ ზოგადად? I wear მე მაცვია size M. ზომა M. მე M ზომას ვატარებ. Do you have it? Do you შენ რაღაცას აკეთებ თუ არა? Have it. შენ ანუ გაქვთ ეს კაბა? Have არის ქონა. გაქვთ? ესე ეკითხება. I wear size M. Do you have it? გაქვთ? Yes, here it is. დიახ, გვაქვს. Here it is. Here არის აქ, it is ეს არის. აი, ინებეთ. ესე გადმოითარგმნება. Do you want to try it on? Do you want გინდათ თუ არა to try რომ მოიზომოთ it on. ანუ to try it on არის მთლიანად რომ გაისინჯო, მოიზომო ტანსაცმელი. მოზომვა გნებავთ? Yes, where is the fitting room? Yes, where is the fitting room? კი. სად არის გასასინჯი ოთახი? Where არის სად, is არის და the fitting room არის გასასინჯი ოთახი. სად არის გასასინჯი ოთახი? It is over there. Do you need anything else? It is over there. აი აქ არის. Do you need გჭირდება თუ არა anything else? რაიმე სხვა ხომ არ გჭირდებათ? No, thank you. How much is this dress? არა, მადლობა. Thank you არის მადლობა. How much რა ღირს, რამდენი is this dress? რა ღირს ეს კაბა? It's $50. It is $50. 50 დოლარი ღირს. ეს იყო ჩვენი ორი სიტუაციისგან შემდგარი დიალოგები. არ დაგავიწყდეთ, რომ ამ დიალოგებს ექნება შემდეგი ნაწილიც, ანუ შემდეგ ვიდეოში ამ დიალოგების გაგრძელებას შემოგთავაზებთ. მადლობა და დროებით.